მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას ერთ ძალიან მაგარ უახლეს, რაც თავარია უახლეს და ნუ ცოტა განსხვავებულ გეიმერულ გეიმინგ, როგორც ზიანთ ისე დაარქვით კლავიატურაზე. ეს არის ესეთი მშვენიერი Logitech G815. როგორც გითხარით, არის უახლესი მოდელი, გამოვიდა დაახლოებით თუ არ ვცდები სადღაც ერთი თვეა. Да, моклет, модит თუ ნახოთ, რა თქმა უნდა, სტანდარტულად გავხსნით ყუთს, ნახავთ მის შემადგენელ, ასე რომ ვთქვათ, აქსესუარებს, რა მოყვება, რა არ მოყვება და რა თქმა უნდა, მე ნახავთ მის ხარისხს. ტრადიციულად მეგობრებო, ну, დღეს ვართ გათნაიფით. ახალი სკინია ეს. Оп. Там ახალი галесилия. ხვდებით მეგობრებო. მაგრამ ყუთს რატო ხსნით? ჯერ ყუთი არ მიჩვენებია თქვენთვის. სტანდარტულად, ტრადიციულად მეგობრებო. ანუ ყუთი გამოიყურება აი ესე, რა თქმა უნდა, ნაჩვენებია ჩვენი კლავიატურა თავიდან ბოლომდე, ну თვითონ მოდელის ასე რომ ვთქვათ, ნუმერაცია, ну ეს G815 მოდელის დასახელება უფრო სწორედ. და ნახეთ მეგობრებო რა თხელია, აი გვერდზე არის უკვე გვერდითა ხედი, აი ესეთი თხელი და ზუსტად ეს არის განსხვავება მეგობრებო, სახესხვაობა სხვა მექანიკურ კლავიატურებისგან, ეს არის მისი ასე ვთქვათ სისქე. Да, კიდე რაღაც რაღაცები მას გაჩვენებთ. აქეთ კიდე მოდელის დასახელება. Ну, უკან არის მოკლე ინფორმაცია, ყველაფერი აი ამ კლავიატურის ასე ვთქვათ. ღირებულებების შესახებ, ანუ რა გამოარჩევს ასე, ანუ მაგალითად აი RGB განათება, რო არის მექანიკური, რო გამოიყენება GL კლიკი, ასე ვთქვათ, სვიჩები და ასე შემდეგ. კარგით. გვეყოფა ახლა ყუთის განხილვა. Да, მოკლედ ნახოთ. Опа. Учи арафери. Назад მოვიქნიოთ. Ყუჩი ყუთი. შვენიერი ყუჩი ყუთი. ყუჩი კიდევ ერთი ყუთი მეგობრებო. კიდევ ერთი ყუთი, არა. აღარ არის მეტი ყუთი. აი ჩვენი G815 მეგობრებო. შვენიერი ახალი ტექნიკის სუნი, მაინც სხვა არის მეგობრებო. ვისაც უყვარს ახალი ტექნიკის სუნი, დავალაიკოთ. მადლობა. აი ესე გამოიყურება ჩვენი მშვენიერი კლავიატურა. მაგარია. მშვენიერია. ოპა. Ну, კლავიატურა ჯერ გვერდზე გადავდოთ. მინდა გითხრათ, საკმაოდ მძიმეა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თხელია, მაგრამ მაინც მძიმეა. ხო, ყუჩი ხდება. აი ესეთი. კონვერტი, ასე რომ ვთქვათ. ოო, ამათ მას დაიწყეს სტიკერები? სტიკერები G, Logitech-ის ესეთი ლოგო. ეს gaming, ასე რომ ვთქვათ, სერიის ლოგო არის, როგორც მაგალითად Asus ROG, ესე არის უკვე Logitech-ში ეს G. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ Logitech-ი მარტო gaming, ასე რომ ვთქვათ, gaming სერიებს არ უშვებს, Logitech-ს ასევე აქვს ძალიან მაგარი ტოპ დონის საოფისე პერიფერიაც და ნუ მოკლედ ესეთი პატარა ბუკლეტი, აქ დიდი ესეთი განსხვავებული განსაკუთრებული არაფერი არ არის. ესე და ნუ პატარა ინსტრუქციები, რომელიც ჩვენ აქ გვჭირდება, ხა რა თქმა უნდა, გამოსტილი ხალხი ვართ, მოიხსენებათ. კლავიატურებში, მაუსებში, ხო ხვდებით. ეს აქ გვჭირდება. კაი, ზედმეტი რაღაცები გადავდოთ მეგობრებო, ყუთში მეტი არაფერი არ არის. და ნუ კლავიატურა არის. მოკლედ აი. მოდით ახლა ეს პარკები ავად. ძალიან თხელი, აი ძალიან გავს Mac-ის კლავიატურას. იცით ალბათ Mac-ის კლავიატურა. თვითონ აი სისქით შეხედეთ მეგობრებო. აი ეს არის მექანიკური კლავიატურა. ნუ ეს არის ახალი ტრენდი უკვე. აი ეს ტრენდი წამოვიდა უკვე gamer-ულ კლავიატურებში, რომ რაც შეიძლება უფრო ათხელებენ. და დაბალ პროფილიანი სვიჩებია. აი თქვენ თუ ნახეთ მეგობრებო, როგორი დაწვენილი, ასე რომ ვთქვათ, სვიჩები გვაქვს, ანუ უფრო მიახლოვეს gaming ლეპტოპებში რო არის ხოლმე დაბალი სვიჩები, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის მექანიკა, არანაირი membrana და ასე შემდეგ. Ну, ეს თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა, არის ალუმინი, არანაირი პლასტმასი და მსგავსი რა. და მინდა გითხრათ, რომ იგრძნობა ხარისხი. ძალიან მასიურია, ძალიან აი წყობის ხარისხი არის უმაღლესი დონის, ну, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კლავიატურა არც თუ ისე იაფია და მე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის
ну, სადღაც топ 5-ეულში გადის ალბათ ყველაზე ძვირადღირებულ გეიმერულ კლავიატურებში, ზუსტად ეს მოდელი ღირს $200. ასევე ამ მოდელის არის, ანუ wireless ვერსია, ანუ უკაბელო ვერსია, იმის მარკირება არის G915, მაგრამ იდენტურია, არაფრით არ განსხვავდება გარდა იმისა, რაც მე ცოტა ხნის წინ აღნიშნე, ეს არის უბრალოდ უკაბელობა და ამის გამო ემატება კიდევ $50 და ჯამში არის $250. Ну, азри ара, მეგობრებო, ნარანაირი азри ара აქვს. ჩემი აზრით, ზედმეტად $50 გადახდას და შესაბამისად, ვისაც გსურთ ესეთი კლავიატურის შეძენა, შეიძინეთ, ну, კაბელიანი, ხა თუ რაღაც ძალიან არ გიწყვიტავთ ეს უკაბელობა, ну, თქვენ თვითონ გადაწყვეთ ამას მოკლედ. Модет ხა დავათვალიროთ корпуსი, ანუ როგორც ხედავთ, აქ არის, ну, USB სტანდარტულად კაბელი შესაერთებელი, ну, აქ შეგვიძლია შევერთოთ მაუსი, ფლეშკა და ასე შემდეგ. Гоака ესეთი ორმაგი USB სტანდარტულად შვენი ერთი კლავიატურის და მეორე აი ამ USB ჰაბის აი ესე გოაკ რა თქმა უნდა RGB განათება გოაკ რა თქმა უნდა მეგობრებო G ღილაკები ეს არის უკვე მაკროს ღილაკები რომელსაც უკვე თქვენ მერე დააპროგრამებთ თქვენი სურვილისამებრ რაც გინათ იმას დააპროგრამებთ აი ამ ღილაკებზე აი ეგენა ხდება აი ამ ყოლაფრის მართვა აქ გოაკ განათების მარეგულირებელი სიმართლე გითხრათ, ეს არის gaming mode-ი, რის საშუალებითაც ანუ თუ დავაჭერთ ითიშება Windows ღილაკი, რომ თამაშის დროს შემთხვევით არ ჩაგვეკეცოს თამაში. აქეთ გვაქვს multimedia-ის სამართავი ღილაკები მეგობრებო, აი როგორც ხედავთ და ეს არის ხმის აწევა, ჩაწევა მეტალის. რა დავარქოთ? გორგოლაჭი. პორბალი. ну მოკლედ. აი ეს რაღაც გვაქვს. სკროლი აი ინგლისური მოდაშია მეგობრებო მოიხსენება და მაგითო. უკან გვაქვს ჩვენ ორი ფეხი აი აქ და აქ, ასევე გვაქვს რეზინის ფეხებიც. ქვევითაც სამი ცალი ესეთი. და ну, ეგ არის ორმაგი სიმაღლის მარეგულირებელი მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, 4 გრადუსი და 8 გრადუსი ზედაწერია თვითონ გრადუსები, არ ვიცი ხა ჩანს თუ არა. აი ესე მშვენივრად გამოიყურება ჩვენი კლავიატურა და მოკლედ ახლა მოდით გადავიდეთ მის განათებაზე. მოკლედ მეგობრებო, დავაკავშირეთ ჩვენი შვენიერი კლავიატურა ჩვენს PC-ს და მოკლედ ახლა ვნახოთ სტანდარტულად მისი, ასე რომ ვთქვათ, სიკაშკაშე განათების, მისი რეჟიმები, პრესეტები, ასე რომ ვთქვათ და 2-20 წუთით კიდევ ერთხელ გავიმეორებ გეტყვით სვიჩების შესახებ. მოდით მაშინ ჯერ დავიწყოთ სვიჩებით, ანუ გაჩვენებთ თუ როგორი, ასე რომ ვთქვათ, კლიკების ხმა აქვს. ტაიპინგის, ასე ვთქვათ, ბეჭდის. მოდით, რამე. ეს არის კლიკი სვიჩები, ანუ ხმოვანი სვიჩები, როგორც ანუ ანალოგი არის ეს Cherry MX Blues, მაგრამ გეტყვით, რომ Cherry MX-ზე ბევრად სწრაფი არის, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ თვითონ ხედავთ თუ რამ ხელა, ანუ როგორ განსხვავდება სიმაღლით, აი შეგიძლიათ აი აქვე ნახოთ. ეს არის ძალიან მაღალი, ანუ ეს არის Cherry სვიჩი, ასეთი დიდი. და ეს არის უკვე ეს სხვათაშორის Kyle სვიჩებია მეგობრებო, Kyle-მა და Logitech-მა შეიმუშავეს ასე ვთქვათ ახალი ტექნოლოგია და გამოვიდა ესეთი მშვენიერი სვიჩები. მინდა გითხრათ რომ ნუ ეს ერთი შეხედვით. ჯობია Cherry-ს, ანუ შეგრძნებებით თვითონ სისტრაფით კლიკით, მართლა ძალიან სასიამოვნო არის, ბევრად მირჩენია მეგობრებო. Cherry MX Blues, აი თქვენ თვითონ ნახეთ, ხმა არ ვიცი ხა რამდენად კარგად ისმის. მოდი მიკროფონსა და ახლოს მივიდან ჯობია. თქვენ თვითონ ნახეთ უკვე. ნახეთ სპეისი რა რბილია. ძალიან სასიამოვნო ხმა, მეგობრებო, ну პირველად მე ძალიან სიამოვნებს ეს ხმა. ამა რა ქვია, ASMR ვიდეოები ხო თქო? რაღაცა დოზით ეგეთი ვიდეოს გამოგვია ეს მინახულო. აი ნახეთ, მეგობრებო, შვენიერი. კიდევ ერთხელ შეგახედებთ სვიჩებს. ну სვიჩები გამოიყურება ესე. ну Logitech-ში კლიკ სვიჩები არის უკვე თეთრი ფერის, ну Cherry-ში შეგახსნებთ რომ არის ლურჯი. ასევე Logitech-ის მიკროფონს დაუბრუნდეთ თავის ადგილს, ესე ჯობია. ასევე Logitech-ის ამ მოდელში არის კიდევ ორი ასე რომ ვთქვათ სვიჩები, ეს არის უკვე Brownie-ის ანალოგი, ანუ შეგრძნებებით, მაგრამ უხმო და არის Red სვიჩების ანალოგი, ეს არის ну უხმო, როგორიც არის აი ჩვენი HyperX Alloy FPS Elite-ის შემთხვევაში, აი ეს არის
Cherry MX Ready და ეს არის უკვე Logitech-ის Click Switch-ები. შვენიერია. ეს double profile-იანია, აღნიშნეთ, აი მოდით ახლა სისქეში გახედებთ, აი თუ როგორი დიდი განსხვავებაა, მეგობრებო, აი მას შეხედეთ. უდიდესი განსხვავებაა. პირადად ჩემთვის თვითონ ვიზუალურადაც ძალიან დახვეწილი დიზაინი აქვს. ნუ ძალიან ლამაზი, აი ესეთია, რა, აი როგორ გითხრათ, ნუ თლათ gaming-საც ვერ უწოდებთ, აი რაღაც სერიოზული რაღაცა ესეთი კლავიატურის შთაბეჭდილებას ტოვებს. მართლა ძალიან ლამაზია, აი ესეთი G logo ჩვენი Logitech-ის, ნუ ეს თვითონ RGB განათება, როგორც გითხარით, აქენა ხდება სიკაშკაშის მატება და გათიშვა საერთოდ განათების, ასევე აქ არის პრესეტები, ნუ აქ შეგვიძლია დავაპროგრამოთ სხვადასხვა პრესეტები, შესაბამისად გადართვის შემთხვევაში დაждდება ესა თუ ის პრესეტი. აქეთ არის კიდევ ერთხელ გამომეორდები მაკროს ღილაკები, აი აქეთ, სიმართლე გითხრათ, ეს მე არ მჭირდება ხოლმე არაფერში და ეს თუ არ ექნებოდა უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ნუ არის და იყოს. მიჩვევის ამბავია, აქეთ მულტიმედიის ღილაკები, აწევა, ჩაწევა, ხმის შვენიერია. და მოდით ახლა შეგახედეთ პროგრამას, რომელსაც ქვია Logitech Hub-ი, Gaming Hub-ი. так нахтеба უკვე ჩვენი განათების მარკა. Ну, стандартულად აყენია ახლა ჩვენი ტალღოვანი ეფექტი, ну ეს ყველა RGB კლავიატურაში პირველივე ეფექტად ეს ხდება, ასე რომ ვთქვათ, ну 99%-ში ყოველ შემთხვევაში და მოდით ახლა მივყვეთ. ანუ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, საერთოდ გავთიშოთ. შეგვიძლია დავაყენოთ ნებისმიერი ფერი, ნებისმიერი ფერი, აი აქედან სტანდარტულად მომოლი ფერიც გვინდა და კლავიატურაზე ნახეთ, იცვლება შესაბამისად ჩვენს მიერ დაყენებული ფერი. Ну, RGB არაფერი ესეთი განსაკუთრებული. Ну, ამით არ გაგვაოცებენ განათებით, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ გაგვაოცეს სისქით, ანუ თავისი, ასე რომ ვთქვათ, თხელი დიზაინით და ცოტა ეს დაბალ პროფილიანი, სხვათაშორის პირველი მექანიკური კლავიატურა ჩემთვის, ასე რომ, ну, ძალიან მომეწონა. შემდეგი არის ფერთა ციკლი, ასე რომ ვთქვათ, რაღაცა პერიოდის განმავლობაში, ანუ ფერები იცვლება, შეგვიძლია ეს დავაყენოთ, ავაჩქაროთ, აი როგორც ხედავთ ახლა არის. აჩქარებული, შესაბამისად აქედან შეგვიძლია დაუკლოთ. ანუ rate აქედან. ეს შემდეგი ჩვენი ეს არის, ну, როგორც გითხარით, ტალღოვანი ეფექტი. აქედან შეგვიძლია ასევე ტალღოვან ეფექტს გააჩნია კიდე ბევრი, ბევრი ის ხონია, ნახეთ. მარჯვნა მარცხნივ, მარცხნა მარჯვნივ. მეცოთ აქეთ არის, აი ეს. ცენტრიდან გვერდებზე აი ესე მოდის ტალღა. პირიქით გვერდებიდან ცენტრში. Ну. Значит. Ну, может, ყველანაირი განათების რეჟიმი აქვს, რაც კი შეიძლება იყოს RGB კლავიატურაში, მეგობრებო. ეს არის სუნთქვა. სუნთქვაზე შეგვიძლია დავაყენოთ შესაბამისად ნებისმიერი ფერი, რაც ჩვენ გვინდა. Ну, ხრება, ინთება. ჩოლობრივი ესეც. ეს არის უკვე ესეთი ბეჭდვის დროს. ეს და ლამაზი ეფექტი და სხვათაშორის მინდა აღნიშნო, მეგობრებო, აი შეხედეთ, სხვა კლავიატურებში აი ესეთი რეჟიმის დროს კლავიშები არის ჩამქრალი, ანუ არ არის არანაირი განათება არ აქვს, მაგრამ აი მას ბექგრაუნდად დაყვება აი ესეთი ჩანს ალბათ, აი ესეთი სასიამოვნო განათებული კლავიშები, რათა დავინახოთ მაინც სიგნალებში, იმიტომ რომ როცა ვაწვევით, აი სხვა კლავიატურებში აღნიშნავ, რომ ეს ეფექტი არის, ანუ ჩამქრალი სულ და ნუ ღამე ცოტა არაკომფორტულია ხოლმე ბეჭდა, მაგრამ აი აქ ეს გამოსწორებულია. ძალიან მაგარია სხვათაშორის. შემდეგი არის screen sample რა არის, არ ვიცი, სიმართლე გითხრათ. აა, ჩვენი დესკტოპიდან შეგვიძლია ნებისმიერი, აა, ნუ გასაგებია. ანუ wallpaper-დან ალბათ ავირჩევთ ფერს და ის აი როგორც ხედავთ. ჩემი wallpaper-დან აიღო ფერები, ნუ პროგრამამ როგორც აღიქვა და ნუ აი აქ გადმოიტანა უკვე ჩვენს კლავიატურაზე. ძალიან საინტერესო ფუნქციაა სხვათაშორის. აა, ეს არ შეხვედრია სხვა კლავიატურებში. შვენიერი. შემდეგი, ეს რა არის? აა, ну, ეს ვარსკვლავების ეფექტი, ასე რომ ვთქვათ, აი ნახეთ, ლურჯი განათება არის და ну, ყვითლა თინთება, ალაგ-ალაგ ღილაკები. ну, აქედან რა თქმა უნდა შეგვიძლია ფერები შევცვალოთ, აი მაგალითად, იყოს წითელი განათება და ყვითელი, ასე რომ ვთქვათ, ვარსკვლავები, ან აი შევცვალოთ ახლა უკვე იასამნისფერი, ან ლურჯი მაგალითად. შვენი და ჩვენი შემდეგი ეფექტი არის ეს უკვე აუდიო ვიზუალაიზერი. იმედია სწორად თქვი. და მოდით ახლა ჩვენი ვიდეო ჩავხტოთ. ოპა, და ნახეთ.
ჩვენიერი. ჩვენიერი, აი ნახეთ, ნუ აქ რეკლამა მოვარდა, არა უშავს. ოპ, გამოტოვოთ. ძალიან მაგარი. აქედან შეგვიძლია რა თქმა უნდა ფერები შევცვალოთ, მეგობრებო, აი როგორც ხედავთ. საკმაოდ მაგრად მუშაობს აი ეს თვითონ. ანუ ვისაც ვინც ხშირად უსმენთ მუსიკებს, ასე ვთქვათ, რაღაცა და ბევრი RGB განათებები გქოთ გარშემო, ძალიან ეფექტური არის აი ეს რეჟიმი, მინდა გითხრათ. მშვენიერია. მშვენიერია. და ჩვენი ბოლო არის EcoPress. აა მოაქვს ხანაა თქვია რეჟიმს, აი როგორც ხედავთ. სადაც ვაჭერთ, იქ სხვა ფრათ ინთერვა. მშვენიერი, მშვენიერი. Ну, განათებას რაც შეიძლება სულ ეს იყო, ასევე აქ როგორც გითხარით, შეგვიძლია დავაყენოთ პრესეტები სხვადასხვა თამაშებისთვის და ასე შემდეგ. მოგეთხოვოთ, დღეისათვის სულ ეს იყო და ნუ რა შეიძლება ითქვას ამ კლავიატურის შესახებ, ჩვენ Logitech G815 შესახებ. Ну, უდაოდ ნამდვილად ერთ-ერთი თამამად შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ტოპ კლავიატურა არის. დღევანდელ დღეს, რაც კი კლავიატურები არის გამოსული, ну, იქ Razer-ები და ასე შემდეგ, ნამდვილად ძალიან მაგარია. გამოყენებული არის ნამდვილად უმაღლესი ხარისხის, ასე რომ ვთქვათ, მასალა. Ну, უმაღლესი ხარისხის წობა არის, არანაირი ჭრაჭუნი და ასე შემდეგ არ აღენიშნება. ასევე აღსანიშნავი არის ჩვენი G switch-ები, რომელიც არის კიდევ ერთხელ მეორებ, Kyle-თან ერთად შემუშავებული. ძალიან მაგარია, თვითონ სასიამოვნო კლიკებით, ძალიან ფიქსირებული სვლით, თვითონ ხმაც ძალიან სასიამოვნო აქვს. აღნიშნავ, რომ ბევრად უფრო სასიამოვნო არის ვიდრე Cherry MX Blue, იმიტომ რომ ზოგისთვის Cherry MX Blue გამაღიზიანებელი იყო, მაგრამ დამერწმუნეთ, მეგობრებო, აი ეს ხმა ბევრად უფრო სასიამოვნო და თვითონ აი შეგრძნებები ბეჭდვის დროს ძალიან მაგარია. აღნიშნავ, რომ ძალიან რბილი და ძალიან სასიამოვნო არის ასევე Space-იც. Ну, модит ай. ეს არის ready. უხმო სვიჩი MX, ანუ Cherry MX. სადეს უხმო სვიჩი ეგრეთ წოდებული და სად ეს ну, თოლმატლივ ჩანს სხვაობა. იმედი მაქვს. ასე რომ, მეგობრებო, განათებაც უმაღლესი დონის არის, თავისი ყველა შესაძლო ეფექტით, რაც კი შეიძლება რომ კონდეს RGB კლავიატურას, ალუმინის корпуსი, double shot key cup-ები, რა თქმა უნდა, მეგობრებო, double shot key cup-ებია. და მოკლედ ულამაზესი დიზაინი, სადა დიზაინის მქონე არის, მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის gaming, არ არის რაღაცა ზედმეტი, ასე რომ ვთქვათ. ყველა გემოვნებას და აკვაყოფილებს, მოკლედ რომ ვთქვათ, ეს ჩვენი Logitech G815. უღრმეს სიმადლობა ყველას, მეგობრებო, დღეონ, ანუ ყველა დღებისთვის, იმედია მოგეწონებათ, დაწერეთ თქვენი აზრით კომენტარებში, მოგეწონათ თუ არ მოგეწონათ ეს კლავიატურა და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა, კარგად.